არა, უთხარი მე და მეთქი მიიტანე. გამარჯობა, გილოცავ. ერთ წამში რა. თქვენ აღიარეთ? მთავარი იყო რომ ყოფილიყავი თავისუფალი, თავისუფალი ვარ რა. ძალიან. დანარჩენ რა პირობებში იმყოფებოდით და იყო თუ არა ზეწოლა თქვენზე? გამიშვით რა, ძალიან რა. პირველ ჩვენებაზე რასაც ამბობთ მართალია? პირველი ჩვენება მართალია, რაც თქვენ თქვით? ეგ შეკითხვა სოფოს უფრო დავუსვით ვიდრე მე. ალეც სამწუხაროა რომ სოფო ძალი წაიყვანა საერთოდ. არა, არ წაუყვანია. მადლობა. თვითონ უნდოდა კომენტარის გაკეთება. ნუ ასწრებ, თქვენი კოლეგაა და გააკეთებს ხო კომენტარებს. აუცილებლად. გილოცავთ. მადლობთ. დააკმაყოფილა მას აღკვეთი ღონისძიება პატიმრობაში ეცვალა გირაოთი და გირაოს უზრუნველყოფის მიზნით დაეკისრა 5000 ლარის გადახდა. ეს თანხა გადახდილი არის უკვე თუ არა? არა, ჩვენ წარვადგინეთ დოკუმენტები ამასთან დაკავშირებით, შეგვიძლია უძრავი ქონება ჩავდოთ გირაოში. მამამ რატომ უარყო ის რომ პოლიტიკური მოტივი იყო? თავიდანვე ჩვენი პოზიცია იყო ასეთი, რომ აქ პოლიტიკურ მოტივად არ იყო არავითარი კავშირი. თუმცა საუბრობდნენ თავიდან. მამა აკეთებდა ამ განცხადებას, იმიტომ რომ ის არ იყო შეხვედრილი თავის შვილთან და ამასთან დაკავშირებით არაფერი არ იცოდა. მე როდესაც საპატიმრო ადგილებში შევხვდი სოფიკო ნიკოლაშვილს, მან კატეგორიულად უარყო ამ საქმესთან პოლიტიკური კავშირი.